მოგესალმებით, მე ვარ გიორგი შუბანი, გარდამნის რაიონის სოფელი მშვანიერი საჯარო სკოლის მეთე კლასის მოსწავლე და მე ვუერთდები აქციას წესვის ელექსა და მიწვევ საქართველოს სამშობლოს ყველა მოსწავლეს და მე წავ მე შემოგთავაზე ასევე გალაქტიონ დავიდის ლექს თაწვინის მხარე. ჯერ არასდროს არ შობილა თვარე ასე წნარი. თუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ხროლვით იწვევს ის ფერლანდებს და ხეებში აქსოს. ასე ჩუმი, ასე ნაზი, ჯერცა მე არ მახსოვს. თვარლაია თითქოს სამბახია შუქთან კრთალი მძევით და მის შუქში გახვეული მსოგბოგს ის მარივით მოს ჩანს. მტყვარი და მეტეხი თეთრად მოელვარეო, არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემ სახლო აკაკის ლანც ძინავს მეფორძელით, აქ მწოხარე სასაფლავოს ვარდით და გვირელით აფინება ვარსკვლავების კრთამამხიარული. ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლაციარული და მეც მოუკვდე სიმღერებში ტბის საუდიან გედად. ოღონდ თქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმარმავით შეისაც იდან სამდეფთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი აქნები. თუ სიმდენის სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი კედის ჰანგთა არდებს და ჩანჩქერებს თუ როგორ გრძნობ რომ სულისთვის ამზღვამრობას არდა სიკვდილის გზა არა არის ვარდისფერ გზის გარდა რომ ამ გზაზე ზღაპარი ამ გოსანცი თამამე რომ არასდროს არ ყოფილა ასე ჩუმი ღამე რომ აჩდინო მე თქვენ სახლო სიკვდილის ვეგებები რომ მეფე ვარ და პოეტი სიმღერით ხვდები რომ წახვალას აღო თქვენთან ჩემი ქნარი ჯერ არასდროს არ შუბილა.